კვირას 25 აგვისტოს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრულ და მთავართა თანამსახურებით საკვირაო ლიტურგია აღავლინა. Ეს თარიღი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიისათვის მნიშვნელოვანია იმით, რომ 50 წელი გავიდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ეპისკოპოსად კურთხევიდან. 1963 წლის 26 აგვისტოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ეფრემ მეორის მიერ არქიმანდრიტი ილია ხელდასხმულ იქნა შემოქმედის ეპისკოპოსად და დაინიშნა კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსად. ამავე წლიდან 1972 წლამდე შემოქმედელი ეპისკოპოსი ილია, აწუკვე საქართველოს პატრიარქი, იყო მცხეთის სასულიერო სემინარიის იმ დროისათვის ერთადერთი სასულიერო სასწავლებლის პირველი რექტორი. წმინდა ლიტურგიის დასრულების შემდეგ საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს. ყოველად სამღდელმა მღდელ მთავარმა ქრისტეს მიერ საყვარელმა ძმანო და დანო, ჩვენთან არს ღმერთი. აი დღეს, როცა შესრულდა ეპისკოპოსად კურთხევის 50 წელი, მე შემიძლია თქვა დიდება და მადლობა უკავს, დიდება უფალს ღმერთს ყველაფრისათვის. აი ამ წლების მანძილზე ბევრი ვიფიქრია, ბევრი გავიკეთებია და უფრო ბევრი შეცდომები დაგვიშვია. მე რით შემიძლია ვიამაყო, მე შემიძლია ვიამაყო, კი არ ვიამაყო, ვაღიარო ჩემი ცოდვებით, ჩემი უძლურებით, მაგრამ ნათქვამია ბრძენმა ხალხმა თქვა, მე გავაკეთე ის, რაც შემეძლო და სხვამ გააკეთოს ჩემზე უკეთესად. ეპისკოპოსობა არის მოწამეობა. აი ეს 50 წელი იყო მოწამეობრივი წლები. ამიტომაც მომადგობ მე უფალს, რომ ამ მოწამეობრივი წლების განმავლობაში მუდამ იყო ჩვენთან და მუდამ გვეხმარებოდა ჩვენ. დიდება და მადლობა უფალს, ჩვენთან არს ღმერთი. დღეს ვლოცავ ჩვენს შემდეგ გვარებს. ანსიანები, ბიჭიკაშვილები, ბიკაშვილები, გალოგრეები, სანაიები, ზანგურაშვილები, ზანგურები, ზანგურიძეები, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, გაგამრავლოთ და ღმერთმა დაგლოცოთ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. შეგახსენებთ, რომ ოთხშაბათს არის მარიამობა, სიონობა, სამშაბათს საღამოს იქნება სიონში ლოცვა და ოთხშაბათს წირვა შესრულდება სიონის საპატრიარქო ტაძარში. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამას ეციერ. თქვენ უწმინდესობა და უნეტარესობა ყოვლად სამღდელო მეუფემო, მამანო და ძმანო, საქართველოს ეკლესია აღნიშნავს 50 წლის თავს მისი უწმინდესობის ეპისკოპოსად კურთხევისა.
50 წლის წინ 1963 წლის 26 აგვისტოს კათოლიკოს პატრიარქ ეფრემ მეორისა და წმინდა სინოდის მიერ არქიმანდრიტი ილია ხელდასხმული ქნა შემოქმედელ ეპისკოპოსად. ამ კურთხეული დღის შემდგომ გამლო ნახევარმა საუკუნემ საქართველოს ეკლესიისათვის დიადმა ეპოქამ, რომლითაც ჩვენ ყველანი ერთად ხარობთ, მაგრამ სულ სხვა ვითარება იყო 50 წლის წინ. მეოცე საუკუნის 60-იანი წლები იყო ათეიზმის აღზევების პერიოდი. კიდევ უფრო გაძლიერდა საბჭოთა სისტემის ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ. ნიკიტა ხრუშჩოვმა რუსეთში დახურა ომის შემდეგ გახსნილი 5 სემინარია, სასულიერო სასწავლებლები, დაიკეტა დიდი ტანჯვის შემდეგ გახსნილი ახლად ნაკურთხი ეკლესიები. უფრო მძიმე იყო მდგომარეობა საქართველოში. გადასახლებიდან ახალი დაბრუნებული ეფრემ მეორე, რომელიც ისიც იყო საპატრიარქო ტახტზე ავიდა, უმძიმე ზეწოლას განიცდიდა. საარქივო მასალებიდან ჩანს, რომ მას უიმედობის გრძნობაც კი დაეუფლებოდა, თუ არა ჭეშმარიტად ღვთისმშობლის მიერ ბოძებული საჩუქარი, უკვე ხალხისა და ეკლესიის მიერ შეყვარებული იმედის მომცემი ახალგაზრდა ღვთისმსახური ილია შიოლაშვილი, რომელიც ჩანდა როგორც მზე ღამის წყდიათში. გახარებული იყო წმინდა სინოდის მღვცოვანი წევრები, სიხარულს განსაკუთრებით გამოხატავდა უწმინდესი პატრიარქი ეფრემ მეორე, რომელსაც პატივს სცემდა მთელი მართლმადიდებელი სამყარო. 1963 წლის 26 აგვისტო თქვენი ეპისკოპოსად კურთხევის დღე იყო შემობრუნების დასაწყისი, დიადი მომენტი ათასწლოვანი ეკლესიის ისტორიისათვის. თუ არ აღნიშნული მადლი, შეუძლებელი იქნებოდა იმავე წელს მცხეთაში საღვთისმეტყველო კურსების, იგივე სემინარის დაარსება, რომლის პარალელურადაც მთელ საბჭოთა იმპერიაში, როგორც ითქვა, მოქმედი სემინარიები იხურებოდა. შემოქმედის ეპარქიაში დანიშნვის შემდგომ პატრიარქმა ეფრემ მეორემ ეპისკოპოს ილიას ბათუმით ჩააბარა. ბათუმ შემოქმედის ეპარქია თვით ანდრიას, მოციქულ ანდრიას ნაკვალევზე აღმოცენებული, დაკნინებული იყო იმჟამად, მე-17 საუკუნის შემდგომ მოხმადიანობის გავრცელების გამო. თქვენი გამწესება აჭარაში დიდ მიზანს ისახავდა. ის ტრაგედია, რაც განიცადა სამხრეთ საქართველომ, როცა მეცხეთსა და აჭარაში ათასწლოვანი ქრისტიანული სარწმუნოება დაერთგუნა, იყო ღია ჭრილობა საქართველოს წმინდა ეკლესიისათვის. ამ პროცესის შედეგად ათასობით სული დაიღუპა, მათ ძათა სასუფეველი დაკარგეს. გარდა ამისა, საქართველოს კულტურამ დაკარგა მისი ყველაზე შემოქმედი ნაწილი. ისლამის მოძალების შემდგომ აქ აღარ შექმნილა ეროვნული, მომაღლებ სწორვალებამდე აზიდული არქიტექტურა, მწერლობა, მუსიკა თუ მხატვრობა. ერთდროს საფუძველი საქართველოს სიძლიერისა ახლა დასუსტებული იყო. ამ ღიაწრულობის მალამოდ ჩანდა 30 წლის გასაოცარი ღვთისმსახური, ენერგიული, მხნე, მიზანმიმართული, შავი თმითა და წვერით დამშვენებული ახალგაზრდა ეპისკოპოსი, საღვთო მადლის მატარებელი, რომლის ქადაგება, ზრდილობა და მზრუნველობის უნარი იზიდავდა უამრავ ადამიანს. მართლაც აჭარიდან დაიწყო ილია მეორის განსაკუთრებული უდიდესი საქმენი, საოცარი და ენით აუწერელი ღვაწლი, რომლის აღნიშვნასაც ესაჭიროება თაობები. აჭარის მაგალითზე ჩანს, რომ თქვენი როგორც იერარქის 50-წლიანი მოღვაწეობა არის სამოციქულო. თქვენ ხელახლა მოაქცევთ ათეიზმით დაკნინებული ერი, რომელიც იქცა ღვთის მორწმუნედ. ოჯახები, რომელთაც იქამდე არც კი გაეგონათ ეპისკოპოსისა და პატრიარქის სახელი, დღეს თქვენ სიტყვას შენატრის და თქვენს პორტრეტებს სასწრებით ინახავს. თქვენ მათ აღმოუჩინეთ უფალი, აღმოაჩენინეთ უფალი ღმერთი, მათ გულებში დანერგეთ სარწმუნოება და სიყვარული. 50-წლოვანი სამოციქულო ღვაწლის შეჯერება იყო თქვენი კიდევ ერთხელ ჩაბრძანება აჭარაში 2013 წლის ზაფხულში. ჩვენი თვალით ვნახეთ, რომ მაღალმთიან აჭარაში ქუჩები და მოედნები აივსო ახალგაზრდებით, ოხუცებით, ქალებითა და ვაჟებით, ხოლო ეროვნულ სარწმუნოებაში დაბრუნებულთა და ამის მსურველთა რიცხვი ათასობით იყო. საქართველო ხარობს ახალი შეცვლილი რეალობით, თქვენს მიერ ღვთის სადიდებლად აღსრულებული საქმეებით. მოციქულთესოვ წმინდა ნინოს ცხოვრებაში ნახსენებია, რომ სვეტიცხოველი და შესაბამისად საქართველო
ის ადგილია, სადაც არასოდეს დასხრება ღვთის დიდება. თქვენ თქვენი უწმინდესობა, თქვენი მოციქულებრივი ღვაწლით შეძლით ის, რომ მხოლოდ თქვენი სახელის ხსენებას კი ყოველ ადამიანს ღვთის სადიდებლად აღძრავს. ვსაუბრობთ, რომ უფალი ღმერთი, რომელსაც თქვენ მარადის ადიდებთ, საბოლოოდ განადიდებს თქვენ საყვარელ ქართველებს. საქართველოს წმინდა ეკლესია, მისი წმინდა სინოდი, კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღესასწაულს. ღმერთმა ინებოს თქვენი ხანგრძლივი დღეგრძელება. ამინ. მრავალჟამიერი.